Dit Britanetçi şesazla Leyboristuli Partiyiz 13 წლიანი მმართველობა დასრულდეს. David Cameroni არჩევნებში გამარჯვებას უკვე ზეიმობს. Exit polebis მონაცემებით ხმათა უმრავლესობით პირველ ადგილს კონსერვატიული პარტია და პარტიის ლიდერი David Cameroni იკავებენ. Მოქმედი პრემიერის Gordon Brown-ის Leyboristuli პარტია მეორე ადგილზეა. Მუშათა დემოკრატიულმა პარტიამ კი დიდი ბრიტანეთის მთავრობაში მოსვლის შანსი დაკარგა. Წინასწარი შედეგების გამოქვეყნების შემდეგ კონსერვატიული პარტიის ლიდერმა განცხადება გააკეთა. David Cameronისთვის მსგავსი შედეგი მოულოდნელი არ ყოფილა. ეს მიუთითებს იმაზე, რომ ბრიტანეთს ცვლილებები და ახალი ლიდერები სჭირდება. ჩვენ ყველაფერს გავაკეთებთ იმისთვის, რომ ეს ახალი ლიდერები ქვეყნის სათავეში მოვიდნენ და ძლიერი სტაბილური მთავრობა მოიყვანონ, განაცხადა კონსერვატორების ლიდერმა. David Cameronის პარტიის წარმატების მიუხედავად, არჩევნებში მონაწილე ვერც ერთმა კანდიდატმა მთავრობის ფორმირებისთვის საჭირო ხმათა უმრავლესობა ვერ მიიღო. დიდი ბრიტანეთის ისტორიაში მსგავსი შემთხვევა 1974 წლის შემდეგ არ ყოფილა. შესაბამისად, კონსერვატიულმა პარტიამ შესაძლოა მოქმედი პრემიერის პარტიასთან მოლაპარაკებები კოალიციის შესაქმნელად გამართოს. დიდ ბრიტანეთში ასევე Gordon Brown-ისა და მუშათა დემოკრატიული პარტიის კოალიციის შესახებაც საუბრობენ. Tumsa Britanetis sagareo sakmeta ministris ganzxadebit mskavsi nabiji Gordon Brown-is pridan politikuri sirtsqvili ikneba. Did Britanetchi saparlamento archevnebi gushin gaimarta. Archevnebshi monatsileobas kveqnis sami mtavari partia Leyboristuli, Konservativuli da Mushata Demokratiuli partia. 33973.